Ce ho cuțams Iesu Criste, ce ho ertisuli guacrot, itcos, loțulot, masvedzer, asesem de com, veziarebit, vevedrebit. Magram es qualaperi zerelia, iserar, isera vaketeb tamas, neltbilat, gulgrilat, meore kharishovnat. Imitom rom khtishishi ara guaqs. Ce ro viazrebdet, ra shemadrzunebeli realoba, tsotskhali ai rogots წმინდა წელიში ვკითხულობ, ძელათხმაშია და მე ახალათხმაში მეორებს მოციქული. საშინელებაა, ცოცხალი ღმერთის ხელში ჩავარდნა. იმიტომ რომ ღმერთთან შეუძლებელია იყოს ის უკეთურება, რომელიც ჩემს გულშია. შეუძლებელია. Და ჩვენ რო გქონდეს კიდევ მეორე გააზრებული, ვინ არის ღმერთი და როგორია ღმერთი, მაშინ ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იქნებოდა, გადარჩენისათვის მნიშვნელოვანი იქნებოდა რა. Christe, მხსნელი, Iesu, მხსნელი, ჩვენი უღმერთობისგან, ანუ ცოდვისგან, ჩვენ გაცილებით უკეთესი ქრისტიანები ვიქნებოდით, ჩვენი ლოცვა ცეცხლოვანი გახდებოდა, ჩვენი შემიწყალე, ჩვენი გამწმინდე, მიხსენ იქნებოდა ნამდვილი. Და ეს რომ არ არის ესე, ამიტომ უფალო Iesu Christe, შემიწყალე მე, ღმერთო გამწმინდე მე ცოდვილი, ღმერთო მილხინე მე ცოდვილს და ამას შემიწყალე მე და ასე შემდეგ. Ეს ყველაფერი ცარიელი სიტყვებია, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს გაცნობიერებული, რისგან გვიხსნა ღმერთმა.